ბიჭებო, გაგვანდეთ თქვენი საიდუმლოებები, რომლებზეც გოგოებმა არ უნდა იცოდნენ. ბევრ კაცს შფოთვა და დეპრესია აწუხებს, მაგრამ არაა მიღებული ამის ერთმანეთში გარჩევა. Თუ ამ თემაზე დაიწყებ ლაპარაკს, ოდნავ გაღიზიანებულები ვიქნებით. ზოგჯერ საზოგადო საპირფარეშოში უნიტაში დაბსმით განავლის კვალს მინდავთ. ამითიც ვერთობით ხოლმე. თუ კომპლიმენტს გამიკეთებ გარეგნობაზე, დიდი ალბათობით მთელი ცხოვრება დამამახსოვრდება. ჯერ კიდევ მახსოვს პირველად როცა წვერი მოუშვი, კოლეჯში გოგომ მითხრა რომ მაგრად გამოვიყურებოდი. მაგის მერე ისევ ისეთ წვერს ვატარებ. როცა ზრდასრული კაცი ვიქნები, არ მექნება იმაზე წარმოდგენა რომ წლების მერე ისევ სუპერმოდელის გარეგნობა გექნება. ზოგჯერ მაინც ისეთად აღიქوام როგორიც 30 წლის უკან იყავი. მაგ დროს თითქოს ყველა ნაოჭი გიქრება. ყოველი თავმოყარე მამაკაცი შხაპის დროს თმას უკან იწევს და იტალიელი განგსტერი ხდება. იმის შანსები რომ მიიღოთ ჩვენ გარაძგინდათ, აშ ჯერ გაიზრდება თუ თქვენ პირდაპირ გვეტყვით რა გინდათ. მინიშნებების გარეშე. გეთანხმები. ძალიან გულდაწყვეტილი ვიყავი, როცა ჩემს მეორე ნახევარს ჩემი ვითომ პირდაპირი მინიშნებები არ ესმოდა. ზოგჯერ გაბრაზებული მეკითხებოდა. არ მესმის შენი მინიშნებები. უბრალოდ მითხარი რა გინდა. მართლა ძალიან დამეხმარა ჩვენი ურთიერთობის დალაგებაში. არ ვიცი რატომ ფიქრობთ რომ არ შეგვიძლია პირდაპირ გითხრათ ან კითხოთ რაც გვინდა. ყოველგვარი მინიშნების გარეშე. ბიჭები ზოგჯერ გარეგნობით ისეთ პორნოვარსკვლავებს ვეძებთ, რომლებიც ჩვენს მეგობარ გოგოს ან ქრარს გვანან. არანაირ პრობლემას არ ვხედავთ იმაში, რომ შხაპის მერე ერთი პირსახოძით გავიწმინდოთ სახეს და ყვერებიც. როგორც წესი ჯერ სახეს ვიწმინდავთ და მერე ყვერებს. მაგრამ ზოგჯერ ისევ სახესთან დაბრუნება გვიწევს. ამ მომენტში ვლოცულობთ, რომ პირსახოძის დასურილი მხარე არ შეგვეხოს. დამატებულია. დასურილი მაღაზე ჭუჭყიანი არ მიგულისხმია. ნამდვილად სუფთა ყვერები მაქვს შხაპის მერე. უბრალოდ გაიწმინდა ყვერები და მერე სახე ეს ისეთია. მეორე დღეს პირსახოცი რესტარტს აკეთებს და თავისით სუფთავდება, ჰო? პირადად მე შემიძლია დილაობით ჩვეულებრივად ველაპარაკო კურსელ გოგოს და შემდეგ მთელი საღამო მასზე ვანძრივ. მეორე დღეს ისევ ჩვეულებრივად დაველაპარაკები, თუმცა არაფერი არ მომხდარა. თუ მარტო მინდა დარჩენა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენთან არ მინდა ყოფნა. უბრალოდ ამ მომენტში პრინციპულად არავისთან არ მინდა რომ მივიღო. ძალიან კარგად მესმის. ზოგჯერ გრძნობ რომ საერთოდ არ მინდა არანაირი ურთიერთობა. არ აქვს მნიშვნელობა რამდენად ახლოს ვართ ერთმანეთთან. საქმე იმაშიც არ არის რომ დაგრუზული ვარ, ან არ მინდა რომ ვინმე გვერდით ყავდეს. უბრალოდ ზოგჯერ რაღაც დრო მჭირდება რომ თავში ყველა აზრი დავალაგო. მაგრამ ვინმეს თუ უნდა რომ გვერდით მეჯდეს და ჩუმად იყოს, არ არის პრობლემა. არ ვარ წინააღმდეგი კამპანიის შედგენის. უბრალოდ მენტალური სიწყნარე მჭირდება. ძალიან მსხვენია საზოგადო საპირფარეშოში სხვა კაცებთან ერთად მოვსმა. ვფიქრობ ჩემნაირად ბევრი ბიჭია. კი, ნამდვილად თვლი რომ შენი თმები კარგად გამოიყურებიან. კარგად გამოიყურებოდნენ შეჭრამდე და შეჭრის მერეც. სწორი თმებიც გიხდებოდა და ხუჭუჭაც. კარგად გამოიყურებიან როცა ეხლახანს გაიღვიძე და როცა წესრიგში მოიყვანენ მაშინაც. სანამ შენი თმები გამოიყურებიან როგორც თმები, ვფიქრობ რომ კარგად გამოიყურებიან. ნეტავ ბევრ გოგოს ესმოდეს. სერიოზულად ვამბობ, გოგოები ვერ ხვდებიან რა მაგრად უხდებათ დაუარცხნელი თმებიც. არ ვიცი ვინმე თუ აკეთებს ასე, მაგრამ როცა ვწევარ აუცილებლად ერთი ხელი ტრუსში მაქვს ჩაყოფილი. ხშირად ჩვენთვის არა აქვს მნიშვნელობა საწავად საჭმელად, იმიტომ რომ უბრალოდ შიურები ვარ და საჭმელი გვინდა. ნებისმიერი საჭმელი. 99.9% შემთხვევაში ჩემთვის სულ ერთია და არ ვცდილობ საჭმლის არჩევაში პასუხისგებლობა შენზე გადმოვიტანო. უბრალოდ თუ არჩევანი ჩემზეა, შემიძლია მოვამზადო მაკარონი სოსისით, დავამატო კეტჩუპი და ეგაა. ვახშამიც მზად არის. მაგრამ ვიცი რომ ეს ყველაფერი არასაკმარისად ეფექტურია შენთვის. ამიტომაც შენ ირჩევ. საბედნიეროდ ვიპოვე ისეთი ვინც ამ ყველაფერსაც ჩვენივერად მიირთმევს. ამიტომაც არ გვაქვს ისეთი დღეები, როცა ჭამაზე ვერ თანხდებით. ჩვენ უბრალოდ ვაღებთ მაცივარს და ვამზადებთ ნებისმიერ რამეს. ჩვენ ვერ ვიგებთ მინიშნებებს. თუ მეტყვი რომ დღეს კინაღამავარიაში მოყევი, არ მივიღებ ამას სერიოზულად. უბრალოდ ვიფიქრებ, მადლობა გაფრთხილებისთვის, გზაზე უფრო ფრთხილად ვიქნები. ფრთხილი მინიშნებები არ მოქმედებენ. თვალსაჩინო მინიშნებებიც არ მოქმედებენ. როგორც ბავშვებს ისე უნდა აგვიხსნათ ყველაფერი. სხვანაირად არ მუშაობს. როცა ვცდილობ მინიშნება დავიჭირო, ყოველთვის მაინც არასწორად ვიგებ რაღაცას. ვადასტურებ. ერთმა ჩემმა მეგობარმა გოგო კოლეგამ სამსახურში მკითხა: "უამჩნევ თუ არა მაშინ რაიმე ცვლილებას?" უთხრა რომ გონი წონაში დაიკლო. ამაზე მიპასუხა რომ უკვე 5 თვე იყო გასული, რაც ორსულად იყო. სამყაროში არ არსებობს იმდენი ნებიანი სექსი, რომელიც მარტო დარჩენისთანავე მასტურბაციის სურვილს აგვარიდებდა. ეს ორი განსხვავებული ხერხია განტვირთვისთვის. შენთან სექსი კი მხოლოდ წარმოსახვას მიმატებს შემდეგი მასტურბაციისთვის. ზოგჯერ საზოგადო ტრანსპორტში გახახუნებისას და სხვა ობიექტებთან შეხებისას ერექცია გვეწყება. საშინელი დისკომფორტის გზნობაა, როცა მთელი გონებით იწყებ იმაზე ფიქრს თუ როგორ დამალო. შხაპის მერე ყველაბირს ერთხელმაიც გამოუყენებია პირსახუძის ჩამოსაკიდებლად თავისი ერექცია. იმისგან გამოწვეული მენტალური ტკივილი, როცა საზოგადო ადგილას არ შეგიძლია ფეხებს შორის მოიფხანო. 100%-იანი ნებისყოფა მჭირდება, რომ ეგ არ გავაკეთო. მაგ დროს ქავილის მოთხოვნამ შეიძლება ჭკუიდან გადაგიყვანოს და თუ მოიფხან, მისგან გამოწვეული ეიფორიას ზედმეტად სასიამოვნოა. ზოგჯერ ფიქრობ, რომ ძაღლებიც იგივეს გრძნობენ, როცა ყურთან ახლოს იფხანენ. მე მგონი მაგიტომაც აქვს კაცის შარვალ საკმარისად ღრმაჯიბეები, ყვერები რომ მოიფხანო. თავის დაქნევა. როცა ვიღაც ტიპს ხედავ, რომელსაც კარგად არ იცნობ, სანამ მიხვალ ოდნავ თავს უქნევ და ისიც იგივეს აკეთებს. ამაზე ცოლს ველაპარაკე და მითხრა, რომ ქალები ეგრე არ აკეთებენ. მაგის მაგივრად უბრალოდ ერთმანეთს უღიმიან. ქალებო, მაგრად უნდა გაგვარყავთ სახეში და გვიყვიროთ რაც შეიძლება ხმამაღლა. მიდი, ეხლავე გამჟიმე მაგრად. თქვენს მინიშნებას რომ ზუსტად მივხვდეთ. ერთხელ ერთმა გოგომ მითხრა, რომ მაგარი ვარცხნილობა მქონდა. საბოლოოდ ისე გამოვიდა, რომ მე 4 წელია იგივე ვარცხნილობით დავდივარ. არ შეგვიძლია პენისის განძრევა თუ ტრაკის კუნთი არ დავჭიმეთ. შენ ეხლა ხანს ისე მოახერხე, რომ ინტერნეტში ყველა კაც ტრაკი დააჭიმინე. ესეთ ძალაუფლებას ფულით ვერ იყიდი. ის ფაქტი, რომ დიდი ხანი ვიღებთ შხაპს, არ ნიშნავს, რომ აუცილებლად უანძრევთ. ბიჭებსაც უყვართ ცხელი შხაპის დიდი ხნით მიღება. ძალიან გვინდა, რომ ხელში მოწოდების მაგივრად ყველაფერი შორიდან გვესროლოთ. ჩემს ქმარს ვკითხე, რომ დაედასტურებინა. მიპასუხა: "კი, მასეა, ნივთების დაჭერა მაგარია." ჰა, ჩემმა ქმარმაც იგივე მიპასუხა. არ გჭამდი თვალებით. უბრალოდ გავშეშტი იმაზე ფიქრით, თუ რა მაგარი იქნებოდა შუა საუკუნეების ინგლისში საკუთარი ლუცახარშის გახსნა. და ამ დროს ჩემი ვზერა შენზე დაეცა.